ოპა. ეს გახლავთ მაშხალა. ძალიან ფრთხილად იყავით ცეცხლთან. ასაფეთქებელივით ტიპია, ყვამლი მაგარი ექნება. ოპა, ნახე რა ყვამლი. თითქოს ღრუბელია. აი ეს ნამდვილი სასიგნალო ცეცხლია. კარგად გავერთო ბიჭი. გამარჯობა ძვირფასო მაყურებლებო, დღეს გამოვისეირნეთ ოჯახმა და გარდა ჩვეულებრივი გამოსეირნებისა გვინდა რომ ბავშვებთან ერთად რაღაც სახალისოს გავაკეთოთ. ეს სახალისო იქნება სასიგნალო ცეცხლის მოწყობა. ესე იგი, რა არის სასიგნალო ცეცხლი? თუ კი ტელეფონი არ გაქვთ, გაგიტყდათ, დაგიჯდათ, თან რთულ სიტუაციაში ხართ, მარტო ხართ, ან რამდენიმე მეგობარი ოღონდ გინდათ რომ ვიღაცას ხმა მიაწვდინოთ რომ დაგეხმარონ, ან ისეთ სიტუაციაში თქვა დახმარებას ელოდებით, მაგრამ იმ ადამიანმა არ იცის კონკრეტულად სად ხართ თქვენ, სასიგნალო ცეცხლის ერთადერთი დანიშნულება არის რომ გამოყოს ძალიან დიდი რაოდენობით ყვამლი და ამ ყვამლმა მიახვედროს ადამიანი რომ აი აქ არის ეს დაშავებული ადამიანი. ორი მიმართულებაა, ერთი არის უფრო მარტივი, პირობითად ასეთ დროს ჩვენს ბავშვობაში ჭიაკოკონობას ანთებდნენ ხოლმე, ძალიან ცუდი წესი იყო, მაგრამ ვანთებდით ხოლმე ესე ბორბლებით. ხო და ჩვეულებრივი ბორბალი რო დაადო, რეზინის ნაწარმი, პლასმასი რო დააგდო ცეცხლს, იმხელა შავ ყვამს გამოყოფს, რომ პირდაპირ გამზადებული სასიგნალო ცეცხლია. მაგრამ დღეს ჩვენ განახებთ, როგორ უნდა გავაკეთოთ ეს სასიგნალო ცეცხლი, მამა ბუნებრივი მასალების, ამ შემთხვევაში ხის ტოტების და ფოთლების გამოყენებით. ამისთვის ჩვენ დაგვჭირდება ძალიან დიდი რაოდენობის შეშა, ცოტად რო გვაქვს და რომ მოვასწროთ, წამოღებული მაქვს ჩემი საყვარელი ბენზოხერხი. გაიწიე? No. ოპა. რასაც ესე იგი 2 საათი მოუნდებოდი, ბენზოხერხით 10 წუთში ჩავხერხით. ეს რაც დავჭერით არის ხმელი ფიჭვი. მაგრამ ნუ აი აქ მაგალითად ეთყობა რომ აქეთა მხარე ნესტიანია. ეს არ გამოგვადგება. ჭირდება ხმელი შეშა მაქსიმალურად. ოპა. გირჩებით შეაგროვე. დემე, მოდი შენ გირჩები შეაგროვე, გირჩები დავწვათ. კია. ხო. აგე რამდენი მაქვს? ო მამა, აი ეს ტოტები წამოიღე, ესენი ძალიან დაგჭირდება. ოპა. და ოპა. ბენზოხერხით ესე იგი წავიმუშავეთ, ძალიან მიყვარს ბენზოხერხით მუშაობა, ზოგადად შეშაზე მუშაობა. ესენი არ გეგონოთ ხე მოვჭერით, არამედ ქვედა რამდენიმე ტოტი მოვაჭერით ფიჭვებს, რომ ნედლი ფოთლების ნაცვლად წიწვებს გამოვიყენებთ, ჯერ არ არის გამოსული ფოთლები, ისე შეგიძლიათ ფოთლებიც გამოიყენოთ, წიწვებიც გამოიყენოთ, თავარია იყოს ნედლი. მერე აგიხსნით ფიზიკას, ანუ რატო გამოყოფს ამ ყვამლს. ეხლა დავიწყებთ უკვე შეშის დამუშავებას. და პირველ რიგში გავაკეთებთ კოცონის სახეობას ჭას. შეშა ყველაზე კარგი არ არის, ზოგადად წიწვოვანი ხეები შეშად არ ვარგა, მაგრამ ნუ რაც არის იმის მიხედვით ვიმოქმედებთ. კია, ეს ხმელი ბალახი საკმარისია ჩვენი ცეცხლისთვის. სულ ცოტა დაუმატე, სულ ცოტა. მიდი. კიდევ ბევრი ბალახი მოვიპოვე. კი, კარგია, კიდე გვინდა. ვიშრომეთ, მოვაგროვეთ ცეცხლისთვის საჭირო ინგრედიენტები. აქეთ გვაქვს ბალახი, ხმელი შეშა და ტოტები. ეხლა დავიწყებთ ამ ცეცხლის აწყობას. ცეცხლის ადგილსაც აქვს მნიშვნელობა. ეხლა ჩვენ რომ შუატყეში დავანთოთ ეს ცეცხლი, ხის ტოტები ამ ყვამს გაფანტავს. ამიტომ უნდა შეარჩიოთ გამორჩეული ადგილი. საუკეთესო რა თქმა უნდა მთის წვერი არის ბეჭდების ბრძანებაში რომ გადადის ერთი მთიდან მეორე მთაზე. თუმცა ესეც საკმაოდ ღია ადგილია, აქ სადაც ვართ, გარშემო ადგილებს შორის და აქ დავიწყებთ ცეცხლის დანთებას. თოვლი რომ იყოს მაღალი, პლატფორმა შეიძლება გავუკეთებინა, თუმცა დღეს ეგ არ გვჭირდება, რადგან არ არის მაგხელა თოვლი.
აჰა. ესე? მოგწონს? კი. ზოგადად ფიჭვის საუკეთესო შეშა არ არის. პაკ. ცხილა ჯობია, ბევრად წიფელი ჯობია. მაგრამ რაც არის, იმას უნდა მოვერგოთ. ესოდა გავასწოროთ. იდე ფანქრები ზუსტად ესეთ კოშკებს ვაკეთებდით. მოდი ახლა კიდე უფრო ზემოთ უნდა ავიყვანოთ, აქ იმხელა ცეცხლი უნდა დავანთოთ, რომ მეც მინდა. მთვარე გაიმჭვარტლოს. ბალახიც უნდა იყოს მშრალი. სამხრეთ ფერდობზე მოვაგროვეთ, სადაც მზე ყველაზე მეტად ურტყავს, ჟანგბადიც არ უნდა მოუკლათ. საკვამურის პრინციპით. ოპაც. ეხლა უნდა გავტენოთ ეს წვრილი ესეთი ხმელი ხეებით. დავამტრიოთ, ჩავტენოთ, დავამტრიოთ, ჩავტენოთ. მიდი. აუ რა შევიზდება. მოგწონს? კი. ყვამლი? ყვამლი მაგარი ექნება. ეს ფისიანი არ გამოდგება. ფისი კარგად იწვება, მამა, უფრო მეტად. რატო გადააგდე? მაშინ პირველ აი აგდავა. აი განსაკუთრებით კარგი შეშა არის, რომელსაც უკვე კანი აქვს თავისით გაცლილი და ესეთი ტკაცუნით წყდება. რა მაგარი ცეცხლი გამოგვივა, ხედავ? ორი სიტყვით უსაფრთხოებაზე ვთქვათ. გარშემო ეხლა ჯერ კიდე თოვლიდევს. თბილისის გარშემო. ნესტიანია, არ არის გამომხმარი გარემო, ამიტომ ესეთი ექსპერიმენტების ჩატარება ეხლა მეტნაკლებად უსაფრთხოა. თან წამოღებული გვაქვს ბარი, რომლითაც რამე რომ იყოს ჩავაქრობთ, გვაქვს წყალი, ძალიან ფრთხილად იყავით ცეცხლთან. განსაკუთრებით ესეთ ძლიერ ცეცხლთან შეიძლება ალი შორს წაიღოს. თვითგადარჩენის წიგნებში სტანდარტულად წერია, რომ 3-3 ცეცხლი უნდა დაანთო. ხო და ჯერ ერთის დანთებას იმხელა ენერგია ჭირდება. მერე მეორე ეს გავამზადეთ ცეცხლი და ეგრევე გადმოიფრინა თვითმფრინავმა და დავანთეთ, ეგრე ხო არ არის? მშრალად უნდა შეინახო, ასე რომ 3 ცეცხლის შენარჩუნებას, მოვლაპატრონობას ძალიან დიდი ენერგია დაჭირდება. ერთ-ერთი კარგი ავტორია თვითგადარჩენის სფეროში ლესტრაუდი და ეგ აღწერს მასეთ მონაკვეთს, რომ 3 ცეცხლი მქონდა გამზადებული ტბაზე, როდესაც თვითმფრინავმა გადმოიფრინა, ჯერ ერთთან მივირბინე, მერე მეორესთან, მერე მესამესთან დაახლოებით დაშორება 1-20 მეტრი მაინც იყო. ამ სირბილში სიქა გამძვრაო, დამინახა პილოტმა და როდესაც ზემოდან გადმოხედე ჩემ ცეცხლებს, დავინახე, რომ რეალურად არაფერი განსხვავება არ იქნებოდა, ერთი მექნებოდა თუ 3. მაინც გაერთიანებულად ერთი მანათობელი წერტილი ჩანდა ზემოდანო. ასე რომ შეგვიძლია მისი გამოცდილება გავითვალისწინოთ. სხვათა შორის თვითგადარჩენის წიგნებიდან და ავტორებიდან ვფიქრობ, რომ ეკაცი ერთ-ერთი ყველაზე დაუფასებელია. სკრინს ჩავაგდებთ მერე მისი წიგნის. ლესტრაუდი თუ სწორად გამოვთქვავ მის სახელსა და გვარს. ბიჭებო, პირველი მთავარი ეტაპი მოვრჩით, ესე იგი სტანდარტული კარგი ცეცხლი მოვამზადეთ, შეშა უფრო სწორად. ჭისებრი ცეცხლი გავამზადეთ და კიდე გარშემოთ შემოუწყეთ ბლომად შეშა. ეხლა იწყება მეორე ძალიან საინტერესო პროცესი. რა არის ეს? დანთება. არა, ნედლი ტოტების შემოწყობა გარშემო. ორი ვარიანტია, ერთი შეგიძლია დაანთო ცეცხლი და მერე მიაყარო ზედ ესენი, მაგრამ მოდი ახლა დავტესტოთ, შემოვაწყოთ გარშემო თავიდანვე. მამა, გერციანები ვიპოვე. მოდი დავადოთ თავზე. როგორც ხედავთ, ჩვენი ცეცხლი მოვამზადეთ, უფრო სწორად სასიგნალო ცეცხლი მოვამზადეთ. ეს გახლავთ სასიგნალო ცეცხლი ბუნებრივი მასალების გამოყენებით. მე აქამდე რაც დამიტესტავს იყო, რომ ჯერ ცეცხლს ვანთებდით და მერე ვაწყობდი ხოლმე ამ ფოთლოვანს, სხვათა შორის წიწვოვანზე არ გამომიცდია და დღეს ახლა ამ სიახლესაც გამოვცდით, ანუ ცეცხლი, ზედდალაგებული წიწვოვანი ბევრი ტოტები და შევხედოთ რა რაოდენობის კვამს გამოყოფს. ზოგადად ბუნებრივი მასალა, მამი, გამოყოფს თეთრ კვამს.
და როდესაც ჩვენ გვინდა რომ სიგნალი მივცეთ, უნდა ვეცადოთ კონტრასტი შევქმნათ გარშემო გარემოსთან. კონტრასტი იცი რა არის? განსხვავება. ეხლა ნახე, ღრუბლიანი ამინდია და ამ ღრუბლიანზე შავი კვამლი გაცილებით უკეთ გამოჩნდებოდა. ანუ ჩვენ რო აქ ბორბალი დავანთოთ, უკეთეს სიგნალს მივცემდით. თუმცა დღეს ვაკეთებთ ჩვენ ახლა ბუნებრივი მასალისგან და ამიტომ ამას გამოვცდით. დღეს მინდა კიდევ გაჩვენოთ აი ესეთი საინტერესო წითელი ნივთი, ვისაც იაპონური მანქანები ყოლიათ ან მანქანებთან ხშირი შეხება გაქვთ, გეცოდინებათ რომ იაპონიიდან ჩამოდის მანქანები და მოყვება ესეთი წითელი ნივთი. ეს გახლავთ მაშხალა. დღესაც კი კანონმდებლობით იაპონიაში არის სავალდებულო რომ მანქანას ჰქონდეს ესეთი სასიგნალო მაშხალა, ვინაიდან მართალია მოყვებათ გამაფრთხილებელი სამკუთხედი მანქანებს, მაგრამ ცუდ ხილვადობაში, ნისლში, თოვლში საკმარისი არ არის. ამიტომ მანქანა გაუფუჭდათ, გადმოვიდა, პირველი 10-15 წუთი არის მნიშვნელოვანი, რომ დანარჩენ მოძრაობას ავტობანზე ნიშანი მიცეს, რომ რაღაც პრობლემა აქვს, აანთებენ ამ მაშხალას და ამით აგებინებენ პოლიციასაც და სხვებსაც, რომ რაღაც პრობლემა შეექმნათ. ამ მაშხალას გაცილებით კარგი ხილვადობა აქვს, ვიდრე უბრალოდ სამკუთხედს, გამაფრთხილებას. ჩამოდის ჩვენთან მამი ეს იაპონური მანქანები, ჩვენი ბიჭები შლიან და ხანდახან შოვლობთ ხოლმე ესეთ მაშხალებს. დღესაც გამოვცდით, დავანთებთ ცეცხლს. 2016 წელს არის გამოსული, 2020 წელს ვადა აქვს გასული, თუმცა მაინც იმუშავებს. ეხლა ფილმებში გვინახავს, რომ ამ მაშხალას აანთებენ ხოლმე და აი ესეთ განან. არა. რატომ არა? არ შეიძლება ეს, იმიტომ რომ ეს იწვის ძალიან მაღალ ტემპერატურაზე და ამ წვის დროს შხეფებს ისვრის. ეს შხეფი კანზე რომ მოგვხვდეს, ძვლამდე დაგვიწვავს. ამიტომ საკმარისია ესე ხელი გავწიოთ, მაქსიმალურად შორს, ან ოდნავ ქვემოთ დაუწიოთ და ესე გამოვიყენოთ ეს მაშხალა. უსაფრთხოება მნიშვნელოვანია. ყოველთვის უნდა გვახსოვდეს. და ერთ ამბავსაც გეტყვით ამასთან დაკავშირებით, ჩემი მეგობრები ჭაუხში იყვნენ, თაში იყვნენ წასულები, ერთ-ერთი ჯგუფის წევრი გადმოვარდა, საკმაოდ მძიმედ დაშავდა, ვეღარ მოძრაობდა და ვერტფრენისთვის, გამოძახებული ვერტფრენისთვის, სწორედ აი ეს მაშხალა ჰქონდა წაღებული, ამით მიცეს სიგნალი და ადგილმდებარეობა ვერტფრენის პილოტმა ადვილად იპოვა. დავტესტოთ, როგორ იმუშავებს. კი, მაგრამ გიო, როცა მორჩება, მერე შემდეგში შეგიძლია რო დაანთო. არა, ერთჯერადი არის, მარტო ერთხელ გამოიყენება. აი ესე უნდა გახსნა, შიგნით ნახე, როგორი ასაფეთქებელივით ტიპია. აქ აქვს გასაკრავი, ასანთს რაც მოყვება, აქ აქვს ასანთის თავივით ტიპი. მოდი ახლა თან სასიგნალო ცეცხლსაც დავტესტავთ და თან იაპონურ მაშხალასაც. კარგი? წამო. შეხედე? ესე? არა. აჰა, ხედავ? ნახე როგორი წვეთება, ეგრო ხელზე დაგეცეს. ძალიან დაგიწვავს. ესე შეგიძლია გზაზე დააგდო ეს. ხედავ? დავანთოთ ცეცხლი? კი. ოპა, წავიდა, აბა. გიო, პირდაპირ შეაგდო. ეს მაინტერესებს რამდენი ხანი იქნება. აბა, ვნახოთ ჩვენი კოცონი რას იზავს. აი, კაი გამოვიდა. დემე. ბიჭებო, სათადარიგო ტოტებიც გჭირდება. ოპა, ნახე რა კვამლი. თითქოს ღრუბელია. აბა დავამატოთ. ოპა. აი ეს ნამდვილი სასიგნალო ცეცხლია. ვითამ ღრუბელია. გიო. ვითამ ღრუბელია, ამას შეხედე. ეხლა აქ რა ხდება? ნედლ ხეში, ფოთლებში, წიწვებში არის ბევრი წყალი და ბევრი ორგანული აქროლადი ნივთიერებები. ჯერ ჩვენ დავანთეთ ცეცხლი, ის ცეცხლი ადუღებს ამ წყალს, ამ აქროლად ნივთიერებებს და სწორედ ეს არის, რასაც ჩვენ ვხედავთ თეთრი კვამლის სახით. მაგრამ როდესაც უკვე დაწვავს და ამ წყალს სრულად აადუღებს, ეხლა უკვე ეს ცეცხლი ძალიან გაძლიერდა და ამიტომ აღარ აქვს კვამლი. ყველა ნორმალურ ცეცხლს, კარგად დანთებულ ცეცხლს აღარ აქვს კვამლი. მაგრამ ჩვენ თუ გვინდა სასიგნალო ცეცხლი, სწორედ ამიტომ ვაყრით ხოლმე ნედლ ხეებს, ნედლ იმეებს, რა ქვია, ფოთლებს, წიწვებს, რომ გამოვიწვიოთ ხელოვნურად დიდი რაოდენობით თეთრი
კვამლი. სხვათა შორის მაშხალა რამდენი ხანია მუშაობს? როგორც იცით, ცეცხლის სხვადასხვა სახეობა არსებობს და დღეს რაც გავაკეთეთ, ეგ იყო ჭისებრი ფორმა, რომელიც კიდე დამატებით შევავსეთ გვერდიდან შეშით. იმდენად დიდი სიმხურვალი აქვს, რომ ვერ უახლოვდები ახლოს იმისთვის, რომ ეს ნედლი ხეები ზედ მივაყაროთ. ასე რომ კონკრეტულ ცეცხლის სახეობას თავის დანიშნულება აქვს, მათ შორის ეს ჭა გამოიყენება თუ კი გჭირდება განსაკუთრებით დიდი რაოდენობის სითბო, უცებ. იმიტომ რომ დიდი რაოდენობის საწვავია, დიდი რაოდენობის ჟანგბადია და საბოლოო ჯამში დიდ სითბოსაც გამოყოფს. ზოგადად თვითგადარჩენის საკითხებში სიგნალის მიცემა ერთ-ერთი ისეთი მასშტაბური მსუყე თემაა. დღეს მხოლოდ ცეცხლით და მაშხალით სიგნალის მიცემა განახეთ, თუმცა ბევრი სხვა მეთოდი არსებობს, განსაკუთრებით საინტერესო და ეფექტური იქნება სარკით და პრიალა ზედაპირებით სიგნალის მიცემა. ასევე სიგნალის მიცემა შეიძლება სასტვენით, სპეციალური ჰაერშირომადის ისეთი მაშხალებით. ასე რომ თუ მოგწონთ ჩვენი არხი, დაგველოდეთ და ნელ-ნელა ყველა ამ თემაზე ბიჭებთან და ამასობაში გოგოსთანაც ერთად ნიტა დავტოვეთ დღეს. გადავიღებთ ასეთ თემებზე. თან ბუნებაში ვივლით, თან ახალ რაღაცებს გამოვცდით. მოდი აბა ეხლა დავფიქრდეთ. ეს გავიგეთ, რომ დღისით კვამლით შეგვიძლია ჩვენი ადგილი მივანიშნოთ. მაგრამ ღამით გამოჩნდება კვამლი? ღამით კვამლი არ ჩანს. ამიტომ ჩვენ რომ გავაკეთოთ ეს სასიგნალო ცეცხლი და უცებ ღამით დაგვჭირდეს და ავანთოთ, არაფერი არ გამოგვივა. ეს გვჭირდება დღისით და ღამით უნდა ვეცადოთ, რომ რაც შეიძლება ძლიერი ცეცხლი დავანთოთ. ანუ ღამით თუ გინდა რომ სიგნალი მიცე, ის მწვანე წიწვები უნდა მოგვეშორებინა. დღისით კვამლი, ღამით ცეცხლი. ესეა გადანაწილებული ეგ ამბავი. დღეს ბენზოხერხი როგორ დაგვეხმარა? ამდენ შეშას რა დაამზადებდა მა? მე ხელს ვიქნევ. აპატიპაჭუპა, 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 აპატიპაჭუპა. ერეკლე და დემე გავუშვით. მოკლე მარშრუტზე, ოღონ თავისით დამოუკიდებლად და დავყვები ახლა დრონით ვუყურებ რა შვებია. დიდი თავგადასავალი ელოდებათ. აჰა. ადიან აღმართზე, მან თუ არ დაიღალნენ, მაშინ მივლენ ბოლომდე. მივიდნენ აი. დრონით გავაკონტროლეთ, ეხლა ჩამოვლენ უკან. მოდით ეს კარგი ლამაზი დღე ჩაის დალევით დავაგვირგვინოთ. აბა ბიჭებო, მოგეწონათ დღევანდელი გამოსვლა? მე ძალიან. მეც კმაყოფილი ვარ, ფიქრობ გამოგვივიდა სასიგნალო ცეცხლი წარმატებით. ვადაგასული იაპონური მაშხალაც აენთო. კიდევ ბევრი თემა გვაქვს გადასაღები თვითგადარჩენაში, მათ შორის სიგნალის მიცემის თემაშიც არის სასტვენი, სხვადასხვა ტიპის მაშხალებია კიდე, განსაკუთრებით სარკის თემა. ასე რომ დაელოდეთ ჩვენს შემდგომ ეპიზოდებს. გამოიწერეთ ჩვენი არხი, ეს მნიშვნელოვანია, დიდ мотивაციას გვაძლევს. დაგვიტოვეთ თქვენი კომენტარები, სადაც გაგვიზიარებთ აზრებს. მომავალ შეხვედრამდე, დროებით. Good.